მოგესალმებით. უკვე ჩვენი ახალი განახლებული შოურუმიდან და ახალი წლის მეორე მესამე დღეს მოდი მოუყვეთ მოსახლეობას თუ რა გავაკეთეთ და რა გეგმა გვაქვს. მარი მოგესალმები. მეუნებიან ზოგჯერ რომ წყნარად ჩამოვართვი ხელი ხალიაო და მე არ მწოდნია ხალი რო ხარ და იმას წოდნია. არა, ეს ბატონი გელას ხელწერა, ამიტომ აღარ უთხრა. ეს არის ჩვენი გერბი. ნამდვილად. ინგა გამარჯობა. ინგა მოდი გავისაუბროთ გოგოებო რა გავაკეთეთ. აი ინგა რო შენ მოხვედი. აი წარმოგედგინა რომ გელაბარკალაიას პროექტი აი ესეთი იქნებოდა. მე არ წარმომედგინა ნამდვილად ყოველგვარ მოლოდის გადააჭარბა ყველაფერმა. აი ძალიან რთული იყო. აი იმდენად რთული იყო რომ ჩემ თავში კი ვიყავი დარწმუნებული, მაგრამ მარტივი არ იყო. ჯერ ამ ახალი ოფისის გაკეთება, მერე ამდენი ხელშეკრულებების დადება, მერე ამდენი ავტომობილის შემოყვანა. ახლა უყურეთ რა არის გოგოებო ბიზნესი. არის ადამიანები მარტო საუბრობენ. მაგრამ არის ადამიანები საუბრობენ და რეალურად ფაქტებს აჩვენებენ. აი მარი, მითხარი. ერთი ფაქტი მითხარი, რა თქვი და არ გავაკეთე. მე რაც გაგიცანით და მე რაც თქვენთან თანამშრომლობა დავიწყე, მართლა ყოველგვარ მოლოდის გადააჭარბეთ. ყველაფერს აკეთებ, რასაც ამბობთ. თუ ადამიანს შენი არ ჯერა, მაშინ არც ავტომობილს არ იყიდეს. ჩემი უნდა დაიჯეროს, იმიტომ რომ მე გამორიცხულია რომ ადამიანს რამე ცუდი ურჩიო, ან ცუდი ავტომობილი. მოდი გავიაროთ. ჩვენ ხო ვთქვით, აი რამდენი ავტომობილი გაყიდებს სიტყვაზე ვთქვათ, Mitsubishi-ის პიკაპები. დღეს მაგალითად რეკორდი იყო. 3 ავტომობილი. აი და დღეს რა რიცხვია? ეს არის 6. აი 6 რიცხვია, ხო? 3-შიც ხო გავყიდეთ? 4-შიც ხო გავყიდეთ? 5-შიც ხო გავყიდეთ? ამიტომ როგორ არის იცით, მე ხო გითხარით რომ აი შრომა უნდა ყველაფერს და შენ თვითონ უნდა მოიფიქრო, შენ თვითონ უნდა ის იმნაირად დაალაგო რომ სამსახურიც კარგია და ხლა მე ვინმე მასავლის დასვენება რო კარგია. ვიღაცამ დაგვიწერა ისო ბატონო დასვენების დღე არის, ასე შენ მასავლი ახლა მე დასვენება როდის ავიძია. პირველში დავისვენეთ, 2-ში დავისვენეთ და 3-ში 3 მანქანა მიყავდა თუ 4 მანქანა იმკაც არ მომსულიყავით და დავისვენოთ ხვალ რა პრობლემაა? ან ერთი დღე შენ დაისვენე, ან ერთი დღე შენ დაისვენე, რა პრობლემაა? ბიზნეს ზუსტად ისე უნდა მიუდგე, როგორც არის ბიზნესი, ბიზნესურად. აი აქეთ მხარეს ავიღოთ ახლა შეხედეთ რამდენი Volkswagen-ია. აი იმდენად ბევრი Volkswagen-ები გვყავს, ეს არის ელექტრო Volkswagen-ები. ელექტრო Volkswagen-ები ერთ-ერთი პოპულარულია საქართველოში და თითქმის ჩვენ ყოველ დღე ერთ მანქანას მაიმწყიდით თბილისში. ეს Volkswagen-ები გვყავს, მოკლედ არ ვიცი, აი უზომოდ ყმაყოფილი და მადლიერი. რაც შეეხება აი ამ აიქარი, ხო? უკვე ჩემზე უკეთესად ის ინგამ ამ ავტომობილების დასახელება, აიქარი არის 4-4-ზე, ჯიპი არის და აი, არ ვიცი. კაცმა იყიდა და გერმანიაში წავიდა, ხო? საელჩოდან, გერმანიის საელჩოდან იყიდეს და გერმანიაში წავიდა. რაც შეეხება აი ამ ავტომობილს, ეს ქალებისთვის გასთვალისწინებელი უფრო სიგული, რომელსაც აქვს ყველანაირი აი ბიზნესში რა არის? უნდა დააჯერო. ბიზნესში არის რომ ადამიანი დააჯერო და არ მოატყუო. იმიტომ რომ ერთჯერ თუ მოატყუებ, ბიბიაშენმა იცოდა. ერთჯერო ძახსო, რაღაცას ეძახოდნენ, იმითაც შეიძლება შეაშინო, ან მოატყუო, ან დააშინო, ხო? და ვინ არის დღეს რომ მოტყუდება $30,000 იშოვა იმ კაცმა და შენ და მე მოვატყუებთ? არ უნდა მოვატყუოთ. არც უნდა ვიკადროთ და უნდა რეალურად უთხრათ რაც არის ის. აი ჩვენგან მიიყიდულობს მანქანებს. ყველა ერთი და იგივე ხალხია, მაგათი ნაცნობები, ხო? აი ჯეტურის წარმოიდგინე ახლა დღეს ჩვენ ჯეტური იმდენი ვყავს, თვითონ მაშინ ჯეტურის თვითონ ქარხანაში არ იქნება იმდენი ჯეტური, ხო? აი ამ წუთას თქვა პეკინში არის უზარმაზარი ჯეტურის ქარხანა. იქ არ იქნება იმდენი ჩვენ რო ვყავს დღეს, ხო?
იმიტომ რომ შემოვიყვანე დიდი რაოდენობით, მაგრამ ეს იყიდება. ეს არის საუკეთესო. აი Mercedes რო წარმოიდგინე შენ კონკურენციას რო გაუწევს. და გაყიდვებში რო ორი ნაბიჯით გაასწრებს. აი იგივე არის BYD, ხო? ეს BYD კიდე არ ვიცი რა, სასწაული 610 კილომეტრს გადის და არის ძალიან ისეთი რომ აი ყველა ვინც შეიძლება არის კმაყოფილი. Full პაკეტი. რამე თუ არსებობს ყველაფერი აქვს, ხო? რა შეეხება აი ამ ჯეტურებს, ამან ეს არის ნომერ პირველი გაყიდვადი დღეს. ახლა თქვენ ჩვენ დაგათვალიერებიეთ, აი აქ, აი ამ ტერიტორიაზე ჩვენ რამდენი ჯეტური გვყავს. ძალიან იმდენი ჯეტური გვყავს, მე ვთქვი, რამდენიც ეს მოსახლეობას დაჭირდება და მოთხოვნადიც არის და ყიდით და თან იმდენი ნაწილები გვაქვს შემოტანილი, რომ წარმოიდგინე შენ ვერ ყიდით, ისა ნაწილს ვერ ყიდით, იმიტომ რომ მანქანა არ ფუშდება. ეს არის ჯეტურები და ქეთის ის არის, ხო იცი? ჯეტურის წვიმა. დათო, როგორია BYD? ელექტროებში საუკეთესო. ნომერ 1. გიო, როგორ დაასახელებ X-ს? X-ი არის ყველგან მავალი. ბიზნეს კლასის მანქანა. ჩინეთში პრეზიდენტს დაყვება თავის დაცვები ამ მანქანით. ეს 4/4-ზეა, ხო? 4/4-ზე არის, სხვა აქვს 8 ლიტრი. იდეალური მანქანაა, full პაკეტი არის, ყველანაირი ფუნქცია აქვს ამ მანქანას და რაც თავარია, ფასის ხელმისაწვდომია, 10 წლიანი გარანტია ამ მანქანას. ძალიან მაგარია. უყურეთ. აი ეს ჯეტური, აი ეს როა, ამჭოდაც გაკეთებული, საახალწლოდ გაფორმებული. ინგა რატო არ დაგეხმარათ? ჰა? დაასვენეთო. ბოლო დღეს ხომ ვიღე მონაწილეობა. შეხედე რა ლამაზი გოგოა? ხო იცი რა წერენ, თურმე მე ხო არ უყურებ ამ Facebook-ს, მაგრამ ხო არიან ხალხი ვინც უყურებ ჩვენგან. ინგა სად არის, ინგა სად არის, ინგა სად არის? თუ არ იქნება ინგაო, მაგრამ მანქანას არ ვიყიდიო და დღეს დავარეკე კაცო ცოტა ჩქარა მოდი მეთქი რა, დაჩქარებული წესი. ინგა თუა მანქანა იყიდება და ინგა თუ არ არის მანქანა არ იყიდება, ხო? აი გოგო ხარ და ბიჭებო. ძალიან კაი ბიჭები ხართ. რა არის თავარი ბიზნესში? სინდისი, ნამუსი, ნდობა და არ უნდა დაგეზაროს. ახლა არც ერთია ჩემი ბიზაშვილი, არც მეორე, არც მესამე და არც მეოთხე. მე მეტყვიან ისინი სად არისო? ისინი გავყარე. ერთ დღეს ესე ყველა ერთად გავყარე. რატო გავყარე იცი? რომ მოგიყვანე და გთხოვე, გითხარი, შენთვის არის ეს უკეთესი, ხო? რომ ჩაერთე საქმეში, ხო? ის რასაც გიხდის კომპანია, უნდა შენს გიღირდეს და მეც მიღირდეს. ახლა შენ რომ მოხვალ და აქ ბაბუაშენს არ უყიდია შენთვის სახლი, კარი, მანქანა და ახლა 3 დღეა მოხვედი და BMW მინდაო, რომ რა მოდელია ეს? BMW 6-იო. მერე სახლი მინდაო. მერე დაჩა მინდაო და მე ვდგარი ბიძია ბაბუაშენს არ უყიდია, მამაშენს არ უყიდია და 3 დღეა აქ მოხვედი და გინდა რომ ახლა ყველაფერი მე გიყიდო, ხო? უყური როგორ არის იცი? ვოფლი უნდა მოიდინო. აი შურიანები ამბობენ, აი შურიანები სიტყვაზე ვთქვათ. შურიანები ამბობენ, რომ მოდი აგერკოდე. შურიანები ამბობენ, რომ ისო რა უნდა თქვან ჩემზე. აი ჩემი მე რა მიხარია? მე მიხარია, რომ თქვენ აქ ყველანი ხართ და მეც სიამოვნებს, თორე წავალ ახლა მე ბაკურიანში კი ვიყავი გუშინ და არ ჩამოვიდოდი ერთი წელი და კოტე ფულს კი გამოგვიგზავნი და იქ რა მოხდა, ხო? კოტე არის უწესიერესი კაცი და დიდი ხანია ვიცნობ ოჯახს მთელი ამბავი და პოლიციაში მუშაობ. ბიჭო რა გაქვს ხელფასი იქნება? 7 წელია პოლიციაში ვარ, 7 წელი პროკურატურაში. ბიჭო 1 მეტრი როგორ შეიძლება წინ ვერ წაიწიო მე? კიო წავიწიო, მაგრამ ხელფასი არ არისო. ბიჭო ხელფასი თუ არა, აბა როგორ წაიწიე მითხარ? წამოვიყვანე ახე 700 ლარი კონდა ხელფასი. წამოვიყვანე და აი რა ახალგაზრდებთან მუშაობს და არის მშვენივრად.
მანქანა ყავს, ხელფასია აქვს, ბონუსი აქვს და გაცინებული მაინცაა, გაღიმებული მაინცაა, ხო? აი ესაა მუშაობა, მეტი არაფერი. მეც რას ვითხოვ, ხო? თქვენ რო კარგად იქნებით, მეც კარგად ვიქნები, ხო? და თქვენთან ერთად მიხარია ჯდომა, სუფრა არის, ქორწილი არის, თხოვდება, მოყავს, უშვებს, რა ვიცი, მილიონი რამეა, ხო? აი უყურეთ. აი ჩვენ რატო ვართ მაგრები? და ახლა გულახდილად გეტყვით, გულახდილად ყველას, რომ ჩემი დაჭერის მიზეზი ნახავთ ხვალ ზეგ ზუსტად ყველაფერს, მაგრამ ახლა გეტყვით, რომ ერთ-ერთი და მთავარი პირველი ეწერა, რომ მე მანქანები არ უნდა გამიყიდე საქართველოში, იმიტომ რომ ვიღაცას ხელს უშლიდი და ამის საბუთები არსებობს. აი ნახეთ ახლა თქვენ, აი ეს დღეს მიდის, ეს ავტომობილი არის გოგოებო დღეს სასაჩუქრად, ხო? აი სასაჩუქრე მანქანა არის, მიდის დღეს ვიღაცას ჩუქნია, ხო? აი ავიღოთ ახლა ეს ბიჭებო, ჯეტური, რომელიც არის ჩვენი ბრენდი, აი შეხედეთ ტეორს, ამ წუთას დაგვჭა, მინდა უთხრა მოსახლეობას 18 მანქანა. აი რა ვიცი, მარი, ინგა, ხო იჯექი? ხო, აბარა იმდენს ყიდით და აი ხო იჯექი, ხო მაგარია თოვლში, ყინვაში, აღმართში, დაღმართში, ხო? აი არის ზუსტად საქართველოსთვის, თბილისისთვის. დიდი ავტომობილით ვერსად ვერ მივდექი, ვერ მოვდექი და ამ ავტომობილით კიდე ყველგან დავდივარ და აი ესეთი კომფორტული ავტომობილი, აი მე არ ვიცი, ესეთი კომფორტული ავტომობილი Mercedes-იც მყავს, Maybach-იც მყავს, Range Rover-იც მყავს. აი ყველა მანქანაა, ხო? და ყველა ახლები 9 მანქანა ყენია გარაჟში. მაგრამ ეს მე ამით დავდივარ, იმიტომ რომ აი მანქანა მიყვარს, აი მართლა მიყვარს, იმიტომ რომ იმდენად კომფორტულია, რომ აი მინუსი არ აქვს. მანქანა აი ავიღოთ, არ მინდა სახელი დავასახელო, ჩვენმა მეგობარმა გამოიყვანა ერთ-ერთი ცენტრიდან $200,000 გადაიხადა და აუ ბიჭო მაგარი ბიჭი ვარო და ბაკურიანში წავიდა, მოვიდა და ტვინი აერიაო, კომპიუტერსო ტვინი აერიაო და ჩხუბია, კივილია, წივილია, იმ კაცმა უთხრა ცენტრის მეპატრონემ ჩქარა გივლია, ბიჭო მანქანას 300 აქვს, სიჩქარე და ჩქარა უნდა იაროს, რა შუაშია, პადნოშკა არ გამოდის. ისო თოვლი მოხდება, ბიჭო ხან თოვლი მოხდება. ხან წვიმა მოხდება, ხან ტალახი მოხდება. $200,000 მანქანა შეიძლება ეს პადნოშკა გაუფიშტეს 3 დღეში. აი ეს არის ავტომობილი, რომელსაც აი მე არ ვიცი, აი ხო ამით დავდივარ, ეგერ დგას ჩემი ავტომობილი, ხო? არის აი მე არ ვიცი. აი არის საუკეთესო. არც დიდია, გოგოებო, არც პატარაა. ბატონო გელა, რამის არის თქვენ ეს ავტომობილი წაგარჩა ფაქტურად, მე რასაც ხედავ. ვიც მოდის? ყველა იძახის ეს არ მინდაო, ეს მინდაო. ვიც მოდის მართლა, ყველა იმიტომ რომ ეს რატო არის ინგა? პირველი შენ გაუკეთე რეკლამა. შენ გაუკეთე რეკლამა. აი შეხედეთ ჯეტურები. აი უყურეთ. აი რამდენი ჯეტური დგას, ხო? აქ არის სხვადასხვა აი სხვადასხვა მონაცემებით და აი ნახეთ, მოგზანდით რაც მარიამ ბებია შენმა რო გასწავლა, ხო იცი? ბებია ჩემი უნდა გაგაცნოთ. ბებია შენმა რო თქვა, ხო გახსოვს? რაც იცი ის საქმე უნდა აკეთო. ნამდვილად და უნდა გიყვარდეს რასაც აკეთებ. და მე როგორ ვარ იცი, ვინც არ უნდა გავხდე, ხო? მაინც მანქანას რეკლამას უკეთებდი იქნება და მაინც ავტომობილთან მექნება ჩემი ცხოვრება დაკავშირებული. რა არ შემომთავაზეს? სად არ შემომთავაზეს, მაგრამ ჯო, ეს არის ჩემი საქმე. არ გადავხდები. სანამ გადავხდები, უნდა იცოდე რომ გადავხდები. და თუ არ იცი რომ გადახდები, ჩავარდები შუა ადგილზე და რო ჩავარდები, მე ტირი ხარ და მე არაფერი არ შველის, გაიგე? ან დაიხჩობი, ან რაღაცნაირად ამოგიყვანენ, მაგრამ ვაიცი დამოყვანას. ამას ჯობია რომ იცი ის გააკეთეთ. თქვენ რომ მოხვედით. აი ბიჭები რომ მოვიდნენ, ხო, მე რა უთხარი.
მათესტოლები ხართ ყველა, ხო? ჩვენ მე რა უთხარი? ბიზია, ჩემთან ერთი წელი რო იმუშავებ, 4 წელი რო უმაღლეს სასწავლებელში იმუშაო ინგლისში. იმას ჯობია ერთი წელი აქ მანქანა გაყიდო, მიხედო, გაარეცხიო, შემოიყვანო, თუ ეს პროფესია გინდა, ხო? აი აქ შენ ისეთ კაცურში, აი ჯარში რომ იყავდათ კომუნისტებს ბიჭები, ყველამ რუსული იცოდა, ხო ხედავ, რომ ჩამოდიოდნენ და დაკაცებული მოდიოდნენ, ხო? რატო? იმიტომ რომ ის ჯარი ადამიანს ჩამოაყალიბებდა როგორც ვაჟკაცი. ხან სიცივე იყო, ხან საჭმელი იყო, ხან არ იყო და რაღაცნაირად ტიპები, კარგი ტიპები ბრუნდებოდნენ, თქვათ. ისე აქაც იმუშავე ვიძე ვინმე რამეს გთხოვს, ვინმე რამე გითხრა და ვერავინ სანამ გელა ბარკალაია ცოცხალი იქნება, ვერავინ ვერაფერს ვერ გაგიბედავთ, იმიტომ რომ თქვენ ხართ ახალგაზრდები და უნდა იშრომოთ და ის ორი კაპიკი, რასაც შოულობთ, თქვენ თავს, თქვენ სილამაზეს, თქვენს ხვალინდელ დღეს უნდა მოახმაროთ. ახლა ეს ავტომობილები რა არის? ეს არის უკვე ბიზნეს კლასის ჯეტურები, გაძლიერებული მოტორით, რა ვიცი, სპეც შეკვეთა, რომელსაც მოტორები აქვს 1 და 6. ამას აქვს 1 და 5. ახლა მთავარი. აი ნახეთ რამდენი ჯეტურია და რო ნახოს, ახლა ქარხნის მეპატრონემ ჩემ საწყობში აქ თბილისში რამდენი ჯეტური დგას, ჯერ მეუნებია რომ ქარხანა ხوارავაშენო საქართველოსშია 4-ჯერ 5-ჯერ მქონდა შემოთავაზება და ნახოდაბა როგორ იქნება. აი ახლა მოდი, კეთი. ქარხანა ხო, რაოდენობრივად. კეთი მოდი. კეთი, ეს რა ავტომობილია? ეს არის იგივე BYD და ახსენიაბა ესაა BYD ჰიბრიდი, რომელიც გადის 150 კილომეტრს დატენვით, 4.5 ლიტრა ბენზინს მოიხმარს და ჯამში ელექტრო და ბენზინის დახმარებით გადის 1000 კილომეტრს. ეს არის 238 ცხენის ძალა აქვს, 8.5 წამში ჩქარდება 100 კილომეტრამდე. მოკლედ ეს მანქანა არის full options რო ეძახიან და აი დღეს ელექტრო მანქანა თუ გინდა უნდა იყიდო ეს. არის ბევრი სხვადასხვანაირი ელექტრომობილი, მაგრამ აი ფასიდან გამომდინარე, ხარისხიდან გამომდინარე, მე არ ვიცი, ჯერ ვიზუალურად რა ნახე. ცოლს რომ მოიყვან, ცოლს როცა დააპირებ მოყვანას, ჯერ უნდა შეხედო როგორია, ხო? ვიზუალურად. ჯერ ვიზუალი ნახე. რომ მოგეწონება ვიზუალი, მე იკითხე დედა ვინ არის, მამა ვინ არის, წარსული რა აქვს, მე თავში რა აქვს, როგორ არის, რა არის, ხო? მანქანაცია, ხო? ჯერ უნდა იყოს ვიზუალი. ვიზუალის მერე დაბა რა მონაცემები აქვს და წარსული ხო რა აქვს ცუდი. წარსული ხო რა აქვს ცუდი, წარსული. და იგივე, აი მართლა აი იმდენი ჯეტური მყავს რომ რა ვიცი. ახლა აქეთ ნახეთ, აქეთან ნახეთ. აქ იქიდან ნახეთ. აქეთან ნახეთ აბა. აი აქეთ კიდევ ავტომობილების მეტი რა ვყავს. აი წარმოიდგინეთ ჩვენ ყავს ავტომობილები დღეს, რომელიც არის დღეს საუკეთესოები. აქ ახლა აქ ადამიანი მოვა და ავტომობილს რო ვერ შეარჩევს, ესეთი არ არის. გარეთაც გვიყენია, ხო, წამო გარეთაც გავიდეთ აბა. მარი, ბატონო, უცხოეთში ხო ცხოვრობდი, ბიზია. ასეთი ცენტრი, ესეთი მოწესრიგებული გინახია? მართლა არ მინახავს. თან ამდენი კარგი მანქანა ერთად, ერთ ცენტრში. აი უყურეთ. ზოგადად საქართველოში გემოვნება გვაქვს ბატონო. ამას გამოვარჩევდი და გამოვყავ. აი ახლა შეხედეთ. ახლა გავართ აი გარეთ, ხო? შეხედეთ, უბრალოდ აქაც რამდენი ავტომობილი დგას, ხო? ახლა იტყვიან, რომ საქართველოში ფული აქვს. ვისაც ფული აქვს, იმან უნდა იყიდოს და ახლა თუ ფული არ აქვს, ჩემი ბრალი ხო არ არის? თუ ფული არ აქვს, მოდი ვიზია. მოიწიე ისა. კეთი
თუ ფული არ აქვს, რა უნდა ხარ? თუ ფული არ აქვს, უნდა იმუშაოს. ვიღაცამ დაწერა მე რომ შრომობ ის არისო, შრომა მე შახტე ვარო. ყველა მე შახტე შემოვევლე. იმიტომ რომ რეალურად ფიზიკურად მუშაობენ, მაგრამ ახლა ჩემი ტვინი სხვანაირად განვითარდა, შენი ტვინი სხვანაირად, ხო? ყველა მე შახტე რო იყოს არ გამოვა. ყველა მანქანა რო ყიდოს, ესეც არ გამოვა, ხო? აქ არის სისტემა. შენ ეს იცი, ის მესათეა, ის ტუბს აკეთებს და მილიონი სხვადასხვა საქმეა შენებელია და ასე შემდეგ. ქეთი ეს რა არის ზეუთრო ჩამოგისვი ეს მანქანა? ეს შენი თავი იქნება 100%-იანი. ეს 100%. ეს 100%-იანი შენი თავი იქნება. ხარ მათე მოტორსიტყვა ყოფილი. ძალიან. გელაბარგავაიას სტაჟირებით ძალიან. ხო ისწავლე ბიზნესი? აუცილებლად. ახლა ვეტყვი შენ რო გამოგიშვა. ახლა ვეტყვი ქეთი შენ რო სამსახურიას მსგავს სამსახურიდან რო გამოგიშვა, იმას ვეტყვი მეორეჯერ. ბიძია დამიჯერე. კომპანიას ღუპავს პირველი იმისიანი ამისიანი. კომპანიაში ადამიანი რომ მოდის, თუ მუშაობა უნდა, ხო? რა მნიშვნელობა აქვს, ვისი შვილია, ხო? ცოდნა, განათლება, აი ყველა რუსულად საუბრობ, ყველა ინგლისურად საუბრობ, ყველა ფიზიკურად საქმეც ისწავლეთ, ხო? იმ დონეზეა დალაგებული, რომ არაფერი ახლა ველოდებით კლიენტებს და კი მოდის ეს კლიენტები, ხო? და ამ კლიენტებს ჩვენ არ ვატყუებ და არ მოვატყუებ. ახლა ახალგაზრდები ხარ და ეს ბიზნესია. და ბიზნესურად უნდა მიუდგეთ, მაგრამ იმ დონეზე უნდა შეაყვაროთ მომხმარებელს, თავი იმ დონეზე უნდა შეაყვაროთ, რომ შენთან მოსვლა უხაროდეს. ახლა რამდენია აქ მოსული და რამდენს თქვია, იცი რა, იძახის ცენტრი ვარ და ორი მანქანა ეყენა, იძახის ცენტრი მაგდა წამოწოლილი იყო, ამოდენა გოგო, ამოდენა სიგარეტი რა უმედრება ერთო. ამოდენა რო ხარ, პატარა სიგარეტი მოციო, ხო? ამოდენა ხარ და ამოდენა სიგარეტი ეწევი არ გამოვა. მოდი, გისურვებ წარმატებას და მეორე ახალ წელს უფრო მაგარი გოგო ბიჭები ვიქნები და დიდი მადლობა ყველას ყველაფრისთვის. კარგად.